Kida ortkhel mogesalmebit etershi dghis tumaria mete adeishvili var. Kartuli otsneba ukan ixevs, magram imave azrze, imave adgilze rcheba. Qobakhidze, Mdinaradze, Papuashvili, Samkharadze, Talakvadze, ghiad amboben rom rusuli kanoni autsilebelia sorod im akhalgazrdebistvis, romlebits mis damtkitsebas aprotesteben bolo ori dghea. Tanaprad gvainteresebs vinapinaseps, rogorc sirtskhvilias, ise Primakovis fonds ambobs Qobakhidze da mosakhleobas pirdeba rom mets gaaketebs am kanoni proektis sargeblianobis asakhsnelat. Asta e ca cum e ba e ca se pașuili halchis zalis, anu umravle s-o bismuhrid. Schteba impirobis paralelurat, romansat, helisupleba, rusuli canonis gadzueva zedeps. Stori damitom, cindeba așgara, mkapio, de sapudulianieciui, rom rusuli ocneba ceați hrops protest, stvilis is kucepsi, ta iseu dau piris pirdeba sakotar halchis, sakartvelos konstitucias, sakartvelos sakhelmtsefoebiobas. Ჩემის მხრიდან შეგახსენებთ, რომ მოძრაობა სირცხვილია 20 ივნისის აქციების დროს გაჩენილი საპროტესტო მოძრაობის შედეგად შექმნილი ახალგაზრდული ორგანიზაცია, რომელიც სხვადასხვა დასავლელი ფონდებისგან იღებს დაფინანსებას, პრიმაკოვის ფონდი კი ღიად პრორუსული ორგანიზაცია, რომლის ხელმძღვანელიც საქართველოში ჰომოფობი პრორუსი პოლიტიკოსი დიმიტრი ლორთქიფანიძეა და ბევრ რუსეთისთვის სასარგებლო საქმეს აკეთებს ჩვენს ქვეყანაში. Ამიტომაც ევროპარლამენტარები გვაფრთხილებენ ქართულ საზოგადოებას, ჯერ ნუიზეიმებთ საქართველოს ხელმძღვანელობის განცხადება, რომ ის გააუქმებს რუსული სტილის უცხოელი აგენტების კანონს უშინაარსოა. Პირველი მოსმენით მიღებული კანონების გაუქმება შეუძლებელია. Ქართული ოცნება მოგმართავთ, ნუ ახსნით კანონს, ის ჩააგდეთ მეორე მოსმენაზე, რაც შეიძლება მალე ჩააგდეთ. Ჩვენ დავრჩებით ქართველი ხალხის გვერდით და გავაგრძელებთ მათ მტკიცე მხარდაჭერას. Იყოს ევროპის ნაწილი, ჭერს ევროპარლამენტარი ტეის როიდანი. Qobakhidze მას პასუხობს. Ჩვენს ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში რუსული კანონი საქართველოში არასდროს დაინიცირებულა, აი ნაც მოძრაობაზე თავს ვერ დავდებ. Მოკლედ, ზნეს არ იცვლის საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება, მაგრამ ატყუებს ქუჩაში გასულ მოსახლეობას. Ევროპული პოლიტიკური ჯგუფი ALDE, მისი პრეზიდენტი ილხან კიუჩუკი, რუსული კანონ პროექტების გაწვევის გადაწყვეტილებას დადებითად აფასებს, თუმცა წერს, რომ ბოლომდე დააკვირდებიან პროცესს თბილისში. Დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრი ინა ლარძიმბა სამაგიეროდ სრულ მხარდაჭერას უცხადებს. Oficialul Tbilis da ambobs. Tbilisi arsebul vitarebaze, rats saprotesto akciaze xteba, aris ხელისუფლების ძალისმიერი დამხობის მცდელობა უცნაურია, როგორ ემთხვევა ქართული ოცნების და დე-ფაქტო აფხაზეთის ლიდერების პოზიციები ერთმანეთს. Დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს სპეციალურ განცხადებას და ამბობს, ისიც ყურადღებით აკვირდება თბილისში განვითარებულ პროცესებს და მისივე მტკიცებით აქციის მონაწილეებს ინსტრუქტაჟი მიღებული აქვთ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტისა და თბილისში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსგან. Როგორც ჩანს, ქართულ ოცნებას ოკუპირებული აფხაზეთის ლიდერებს და რუსეთს მართლაც საერთო ინსტრუქტორები ჰყავთ. Ჩვენი კორესპონდენტები მუშაობენ რუსთაველის გამზირზე, იქ სადაც ძალიან მალე უნდა დაიწყოს საპროტესტო აქცია, იკრიბებიან სტუდენტები, მსვლელობით მიდიან უკვე ცნობილ პოლიტიკურ ეპიცენტრთან, დეა მამისეიშვილი, გუგა მაისურაძე ჩაგვირთავენ საინტერესო სტუმრებს პირდაპირ ეთერში, ასე რომ ძალიან საინტერესო გადაცემა გელის მოვლენების ეპიცენტრისგან. Zurab Girchi Japaridze aketebs komentars akhla sasamartlos shemdeg da mousminot mas. Sapo datsi, chvin mikrofon. Kargi Zurab, ratom gadaido sasamartlo protsesi? Protsesi gadaido, imetoro ekha chabitarda sametso gamokleva, sasakho sametso samsakhurqo mosulida. Da, adgines ro gadaqonas ekhomdebarebit saavtoposhi gamoqlebistvis imis gamo ro gvak miqebuli tavis tvinis tavs dazianebebi shesazloa khondes miqebuli amis gamo gadaqavart saavtoposhi amis gamo gadaqavart patronsu
დაზიანებები მიაყენეს სპეცსამსახურის წარმომადგენლებმა, ხო, ადგილზე თქვენც აღინიშნეთ. აა, მე მოგიყვით მაშინ თეანთ ისტორიას რა მოხდა. სიამდეში ეს საქმე არ არის არანაირი ჩემი და მოსიაშვილის დაკავების საქმე, ეს არის ჩვენი გატაცების საქმე. ჩვენ ვიყავით აქციაზე, არავისთვის არანაირი ფიზიკური შეურაცხყოფა ან სიტყვის შეურაცხყოფა ჩვენ არ მიგვიყენებია. პირიქით იქ სპეცრაზმის წარმომა დაიწყეს ახალგაზრდების ცემა, რა დროსაც კადრებში ჩანს მე სურგიფსკების სპეცრაზთან რომ ამ ბავშვებს ჩამოეფარო და მაგდროს გადამათრიეს უკან. თან მიმართრევდნენ, თან მიირთყავდათ 5-6 ადამიანი. მას შემდეგაც შემატრიეს იმ ჭიშკრის შიგნი 9 აპრილის ქუჩაზე იცით ეს ჭიშკარი რო არის, აიდანაც გამოდიან ხოლმე. შიგნი გააგზავნეს ჩვენი ცემა, ხელებით, ფეხებით, ხელკეტებით, მათ შორის თავზე ეს ნაჭრები რაც ამ ხელკეტებისგან მაქვს. ამის შემდეგ მე შიგნი გავაგზავნეს საუბარი, პოლიციელებს საუბრებოდი, რაღაცებს ველაპარაკებოდი, ის შემდეგაც უკვე ფეხზე დამდგარი ქცემეს ყბებში გვიტყეს. ამის შემდეგ გასაგებად გითხესო თუ ლაპარაკს არ დავამთავრებდი, ამას გააგზავნა, რის შემდეგაც მე საუბარი შევწყვიტე. ეს იყო სპეცდანიშნულების რაზის წარმომადგენლები, ყველა საკეთთან იღბები სახე არ უცი არის. განსაკუთრებულ დავალებებს ამის წარმომადგენლებს. ამის შემდეგ არა, რას მედავებიან გინებას და იმას დაუმორჩილებლობას. ხო, არაფერი ეგეთი არ ყოფილა. შეგიძლიათ ნახოთ კადრები არის 7 რაკურსიდან გადაღებული, მე ზოგადად არ ვიგინები ესე და არც ფიზიკურ შეურაცხყოფას ზოგადად არავის არ ვაყენებ. 9 ჯერ ყავარ დაკავებული და ვერცერთხელ ვერასოდეს ამის ცებრო ვერ დადეს და ვერც ახლა ვერ დადებდა. ჩვენ დაკავებული არ ვიყავით, ჩვენ ვიყავით გატაცებული და ნაცემი ანგარიშ კავის გაგვისწორეს. ამის შემდეგ ჩვენ დაახლოებით არის საათი ალბათ დავყავით იმ ეზოში, უბრალოდ ვიდექით და ჩუმად ვიდექით, იმიტომ რომ ლაპარაკზე გვცემდნენ, ჩუმად ვიდექით და ველოდებოდით როგორ გეგმავდნენ რუსთაველის გაწმენდის ოპერაციას ჩვენ თვალწინ. დაახლოებით საათის მერე მოვიდა კრიპოლის თანამშრომლები, რომლებიც ამ დაკავებასთან აფეშუეში არ არიან, იქცეოდნენ უაღრესად წესერად, პროფესიონალად გადაგვიყვანეს ეგეწოდებულ სამართველოში, სადაც მათ შეავსეს ოქმი, გააფორმეს საათს თუმ დაკავება, ამის შემდეგ ვიყავით წინასწარი დაკავების იზოლატორში 2 ღამე და მე მოგვიყვანეს აქ. ანუ ის რო ბოლოში ის რო ბოლოა დავასრულე, ის რო ბოლოში ეს ყველაფერი დასრულდა ოქმის გაფორმებით, არ ნიშნავს რომ ჩვენ დაგვაკავეს, ჩვენ გაგვიტაცეს და გვცემეს. უბრალოდ მე აქეთ დაგვაბრალეს კანონდარღვევა. სამართლე არის აშკარად ანგაჟირებული, თავი მოიკლა არ უნდა პროცესის გადადება, მანამ სანამ ანუ მათ შორის სასამართლოს ექიმა დაადასტურა რომ მოსიაშვილს ჰქონდა ძალიან მაღალი წნევა და აწუხებდა თავის ძალიან ძლიერი ტკივილი. მიხარეთ ამის და დაალევინა წამლები და დაელოდა. ამის შემდეგ ნახეთ რომ წრემა არ დაუწია მოსიაშვილს და მაგის შემდეგ ისო მაინც გააგზავნა პროცესი. დაჭირდა ყომ ყველაფერს სასტრაფოს მოსა და სასტრაფოს ხდან დადასტურება რომ ამ ადამიანებს ჭირდებათ გადაყვანა გამოკლებაზე. ხოლო ამის შემდეგ მიიღო და ისიც გადადო ხოლმე ხოლმე რამდენიმე საათით ხვალოთ საათს. მე როგორც ვიცი მიხაილოვის კლინიკაში გადავიდა. ჩაჩი ხარ ქართული ოცნების დღევანდელ განცხადებებს ის რამობენ რომ უკან მიხევენ და დაიწყებენ რუსულ კანონ პროექს თქვენ ჯერათ საქართველოს. არა, მე არ მჯერა და მათ შორის ის ტექსტი არის ყოფა ყველა იმ ადამიანებს ვის რუსთავაზე იდგა მთელი ამ დღეების განმავლობაში თითინ ისინი თითქოს ისინი არიან რაღაც სისრულის მანქანისმენ მოტყუებული და ვერ გაიგეს რომ კარგი საქმე უნდა ხელისუფლებას თითოეული მათგანი შეურაცხყოფა ის განცხადება რაც დაწერეს ეს კანონი გადაიხიონ თავიდან ბოლომდე აქციებთან დაკავშირებით ეს გვითხარი მე არ მაქვს არ ნული ინფორმაცია მაქვს იმასთან დაკავშირებით რა ხდებოდა ამ ქვეყანაში ამ ორი დღის განმავლობაში თითქოს რომ აუცილებელია გადაიხიონ ეს კონტექსტი და გაკავებს შეუძლებს მაგრამ კი რა თქმა უნდა პატრონისთან დაგენი ორი მოთხოვნიდან ერთი უკვე დაგმაგობდა რა იყო ორი მოთხოვნა მე ეგეც არ ვიცი მითხარით ორი მოთხოვნა პირდაპირეთში ვარ თუ შეიძლება პატრონოზე დაგა გათავისუფლებს გათავისუფლების საფუძველი გახდა ის რომ სასტრაფო სამედიცინო სამსახურმა დაადასტურა რომ მენდანი კამოსიაშვილი ვარ გადასაყვანი გამოკვლევებზე რადგან მიღებული ვარ გარედან ისეთ დაზიანებები რომელსაც შეიძლება გამოწეული ქონდეს ტვინის დაზიანებების და ამის გამო და გამოვიყოლებ წარმოადგენ არ არსებობს ეგეთი თქმულები. სამწუხაროდ ეს ჩემი პირველი სასამართლო არის და ალბათ სამწუხაროდ არც ბოლო. ეს ის სასამართლოები ბევრი მაგავლელი, ესეთი ადმინისტრაციული საქმეები, ეს არის სტანდარტული საქმე 166 და 173 მუხლებით, როდესაც მოვლენ აქ პოლიციელები, რომლებიც იტყვია რომ მე ვიდექი სადღაც და ვიგინებოდი და ჩხუბობდი, ამის არანაირი თქმულება ვიდეო არ არსებობს, მაგრამ მიუხედავად ამისა სასამართლო დაუჯერებს პოლიციელებს და არ დაუჯერებს მე და მომიჟიან რამეს რა. სასამართლო დამცველმაც კი აღიარა რომ თქვენ გაქვთ აუსარი მოსული იყო სანახავად კი. კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, რა ვითარებაში მოხდა თქვენი დაკავება, საკუთარენის დაზიანებები იზოლატორშიც მოხდა ძალადობა. არა, არა, არანაირი ძალადობა არც სამართლოში და არც იზოლატორში არ ყოფილა. ძალადობა მოხდა მხოლოდ სპეცდანიშნულების რაზმის ხრიდან 9 აპრილის ქუჩაზე. აი ჭიშკარი რო არის, აიდანაც გამოდიან ხოლმე რობოკოპები და აიდანაც გამოდის ხოლმე წყლის ჭავლის მანქანა, მაგ ჭრისკრის წინ, უბრალოდ ჩაგვავლეს, ძის გვათრიეს, ცემაცემით შევიყვანეს, შეგვათრიეს ჭიშკრის შიგნით, მერე ჭიშკარი დაკეტეს, იგვირტყეს და ფეხზე რო წამოვდეკით, მერე
კიდე 1 2 დაგვაწყეს და მე რა თქმა უნდა პერსონალურად თქვენ მიმართ ნუ ბოლო ორი ყბაში მოდება იმ სპეციალიზმებმა გაამართლა იმითი რომ მოლოტოვის კოქტეილები გესროლესო და ჩვენი მეგობრებსო სამსონი მეგონი თუ სწორად მახსოვს დამწრობები აქვს მიღებულიო და ნუ რაღაც ამითი ამართლა და ჩემთვის ხმის შემოვა გამოძიება დაწყებული არის შემთხვევით შემოსულიყო იზოლატორში სპეციალური საგამოძიება სამსახური და შევს ყველა ჩვენებები და რაღაცები ცემლებს მათ შორის ექსპერტებიც იყვნენ შემოსული მათ შორის იზოლატორში შესვიზოს ჩემი დაზიანებები გადაღებულიც არის ფოტომასალაც არსებობს დანარჩენი ნახოთ მეგონი გადაგიჭდა არ მჯერა რომ ამ სისტემის პირობებში ამის გამო ვინმე შევა დაისაჯოს სიმართლეთაგითად არც მაინც და მაინც არც იმის იმედი მაქვს რომ ვინმე დაიჯება ეს სისტემა არის აგურაგურ დასაშლელი დაწყებული სპეცდანიშნულების რაზმიდან რაც იმ ადამიანებს დააჯერეს რომ ჩვენ ვართ წრები და ჩვენ ვართ აგენტები და ჩვენ ეგრე უნდა გაგვისწორდნენ დააჯერეს მაგათვის მუშაობს ეს პროგრამა პირველ რიგში მარკეტიდან დაწყებული მოყოლებული აი მანდატური სამსახური და პოლიციის სისტემი და აი ამ სასამართლოდ დამთავრებული ეს სისტემა თავიდან ბოლომდე არის დასანგრევი აგურაგურ და მე რენელე ასაშენებელი ამ სისტემაში სამართლებრივი ზეგნა არის სიგიჟე ბატონო რედაქციას შევეცდები თუ გავკაჩე კი ბატონო ზურა ეს დრამატიზმი თქვენ მარტო იყავით დაკავების შემდეგ და იზოლატორში მარტო ვიყავით კი ჩვენი დაკავების მომენტში დაკავებამდე იყო საუბარი ჩვენ ვესაუბრებოდით სპეცდანიშნულების რაზმის წევრებს და ზოგადად პოლიციელებს მთელი ამ ხნის განმავლობაში არ ყოფილა არანაირი სიტყვიერი შეურაცხყოფაც კი ადამიანები ვიღაცები რომ ემოციურად რომ ისვრიდნენ რაღაც აქეთიქით რაღაც ამ ბოთლებს ან რომ ყვიროდნენ ჩვენ პირიქით მოუწოდებდით ადამიანებს რომ სიმშვიდე შეენარჩუნებინათ აი ეს რაღაც მომენტში მე უფროსი მაგათ ხელმძღვანელი გენერალი იყო არ ვიცი ვინ იყო გამოვიდა და გითხავს ჩვენ საუბრის უფლება არ ხომ უნდა გავჩუმებულიყავით. აი ეს მომენტში მოხდა რაღაცა ესკალაცია ჩემს წინ. ვიღაცას დაარტყეს და ის ბიჭი ეს მახს ბევრ რაღაც არ მახსოვს, მაგრამ იმიტომ რომ ამ დარტყმის მომენტში რამდენჯერმე გონება დაუკარგე და ეს აღარ მახსოვს. და მე ის მახსოვს რომ მის წინ გადავედი და მე რაღაც მე შეგვათრიეს იქ შეგვათრიეს ამ შეთრების მომენტში ნორმალურად ხსენეს კარგად, რომ წამოგვაყენეს და ფეხზე რომ წამოვდექით, თუ იქაც კიდე იქაც რამდენჯერმე დაყვარდეს. ეს ამოცნობა შეძლებთ ამ სპეცრას მიზინერი? ეს ხალხი არის ეკიპირებული, ეხა ამითი ამოცნობა ფაქტობრივად შეუძლებელი არის, რა ვიცი, ეხა კიკი სპეცრასმელები იყვნენ. არა, კრიმინალური პოლიციელის თანამშრომლებმა მე ჩვენ გადაგვიყვანეს, მე გადამიყვანეს დიღმის სამართველოში, იმათგან მსგავსი შემეს გავსი რამ არ ყოფილა. ვინმე თუ იყო მისიდენ შეიძლება შეიძლება და ვით კომუნიკაციაში შედიოდა თვითონ ამ საპოლიციო ძალებთან ან თვითონ ძალებთან. წესით მე როგორც მახსოვს, იქ იყვნენ ადამიანები, ვინც ამათ ეს უფროსობა რომ გამოვიდა, ხო მაგასო ეს უფროსობა რომ გამოვიდა, მაშინ მოხდა ესკალაცია. მაშინ თქვა იმ კაცმა რომ ესე იგი აბა შევიყვანოთ, შევედით შიგნით. ეს სახელდაგვარი არ მახსოვს მაგრამ კადრებზე არა ისინი დიდი ალბათობით ამოვისნოთ იმიტომ რომ ის არ იყო ეკიპირებული ესეთი წარმოსადგენი ახოვანი ესეთი კაცი 4 საათზე განაცხდება ყვალ და ჩვენ ამოვიწრო შესაძლოა ეს არის იყოს საკმარისი დრო რაც ქონდა ძალიან გონივრული ვადა კი არა ჩვენ ყაი ხო ვინც უყურებდით არ ვიცი მათა სამარცხნო პროცესი იყო ეს რა იმიტომ რომ ეხა ადამიანს რომელსაც ნარტყამი აქვს ხო თავში მithumedes მეც და ზურა ჯაფარიძესაც მithumedes როცა 160 მქონდა 90-ზე წნევა, 9:30 საათ შუალის ინტერვალში ორჯერ გადამიზომეს წნევა და არ დამიწია წნევა. ამის და მიუხედავად, მაინც არ გადად მე უფრო ფიზიკურად ცუდად ვიგზენ თავი. თავურისხმობა მქონდა და თავის ტკივილი. მე გამოიძახე სასაფრო და სასაფროს ექიმმა მადლობა ამისთვის ჩემ კოლეგებს, მადლობა ამისთვის პერსონალურად სახელები და გვარები არის თორემ მადლობას მოუხდიდი. იმათ საჭირო ჩათვალეს რომ კლინიკაში უნდა ვიყოთ გადაყვანილები ჰოსპიტალიზაციისთვის. მადლობა, სად გადასა. კადრები ძი რა გადაყვანილები.
ეს იყო კომენტარები თბილისის საქალაქო სასამართლოდან, სადაც გადაიდო ნიკა მუსიაშვილის და გირჩის პარტია გირჩის თავმჯდომარის ზურაბ გირჩი ჯაფარიძის სასამართლო პროცესი. ისინი გუშინ წინ სპეცრაზმელების მიერ აბსოლუტურად გაურკვეველ ვითარებაში ყოველგვარი სპეცრაზმთან დაპირისპირების და შეხლა-შემოხლის გარეშე დააკავეს და დაიწყო მათი დაუნდობელი ცემა. ეს კადრებშიც კარგად ჩანს, ჩვენ შეგვიძლია ეს კადრები ვაჩვენოთ და გავახსენოთ კიდევ ერთხელ მაყურებელს, თუმცა ზურაბ გირჩი ჯაფარიძემ ახლა კომენტარის გაკეთებისას თქვა, რომ ჩვენ არ ვიყავით დაკავებულები, ჩვენ ვიყავით გატაცებულები. კრიმინალური პოლიციის მოსვლამდე სპეცრაზმი გვცემდა, გვლანძღავდა, როგორც კი ხმას ამოვიღებდით, გადაგვიყვანეს სპეცოთახში და როგორც კი ხმას ამოვიღებდით, მაშინვე იწყებოდა ჩვენი ცემა. ანგაჟირებულია მოსამართლე, თქვა ზურაბ გირჩი ჯაფარიძემ, მას არ უნდა და პროცესის გადადება, მიუხედავად იმისა, რომ სასტრაფოს ექიმებმა თქვეს, რომ ორივე პოლიტიკოს, როგორც ნიკა მოსიაშვილს, ისე ზურაბ გირჩი ჯაფარიძეს, სჭირდებოდა სასტრაფო სამედიცინო დახმარება, რადგან არ არის გამორიცხული იყოს ტვინის შერყევა და იყოს დაზიანებები თავის არეში. ეს იყო უკანონო დაკავება, უკანონო გატაცება, აკონკრეტებს ზურაბ გირჩი ჯაფარიძე. ნიკა მოსიაშვილი ამბობს, რომ არ ყოფილა არანაირი შეხლა-შემოხლა პირიქით, ჩვენ ვაწყნარებდით დემონსტრანტებს და მოუწოდებდით, რომ უფრო წყნარად ელაპარაკათ სპეცრაზმელებთან, გამოვიდა ვიღაც გენერლის ტიპის კბილებამდე შეიარაღებული ადამიანი და მან მოგვაყენა შეურაცხყოფა, დაიწყო ჩვენი ცემა და ისე დამარტყა, როგორც ნიკა მოსიაშვილმა მოყვა, რომ რამდენჯერმე გონება დავკარგა. ნიკა მოსიაშვილი პროფესიით ექიმია და ის მადლობას უხდის სასწრაფოს ექიმებს, რომლებიც პრაქტიკულად გახსნიან იმის მიზეზი, რომ დღეს სასამართლო პროცესი გადაიდო. ზურაბ გირჩი ჯაფარიძე თუ შეძლებს ჯანმრთელობის მდგომარეობა, თუ ხელს შეუწყობს, არ გამორიცხავს, რომ წავიდეს ახლა რუსთაველზე აქციაზე, სადაც იკრიბებიან ახალგაზრდები საქართველოს თავისუფალი ქართული საზოგადოება და ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული კანონის უკან გაწევა ქართული ოცნების მიერ არის მორიგი შეურაცხყოფა იმ საზოგადოების, რომლებიც იცავს თავისუფლებას. რუსთაველის პროსპექტი უნდა ჩავრთოთ ახლა პირდაპირ ეთერში, სადაც გოგა მაისურაძე და დეა მამისაიშვილი მუშაობენ. მე არ ვიცი ეს ადამიანები რა ძალის ხმევით აგრძელებენ მუშაობას, ორი ღამეა ისინი გაზში, დარბევაში, ცრემლსადენ წიწაკიან, ყველა უბედურებაში გაუჩერებ მარბოკოპებივით აგრძელებენ მუშაობას და აწვდიან ჩვენს მოსახლეობას უტყუარ ინფორმაციას. დეა, მოგესალმები, მადლობა, მადლობა, რომ ხარ რუსთაველზე კიდევ ერთხელ. ვინ არის შენს გვერდით და რა მდგომარეობაა რუსთაველის პროსპექტზე პირველ რიგში, ეგ მაინტერესებს, გადაიკეტა თუ არა გზა? მოგესალმები, თეა, ჩვენი ძალა ძალიან მარტივად აიხსნება. ახლა თავისუფლება ქვეყნის გადის რუსთაველის გამზირზე და პროტესტზე შესაბამისად ჟურნალისტებიც ახლა ვართ სწორედ ქართულ ხალხთან ერთად, იქ სადაც ჩვენი ვალია დგომა, პროფესიული და მოქალაქეობრივი ვალი. შესაბამისად ახლა ისევ და ისევ მაუწყებლობთ საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიიდან, სადაც ოფიციალურად აქცია ჯერ არ დაწყებულა, თუმცა უკვე ძალიან ბევრი ადამიანია რუსთაველზე შეკრებილი და არ წყდება ხალხის ნაკადი. იქამდე ვიდრე შემოგთავაზებთ ჩართვებს და ძალიან ბევრი სტუმრის მოსაზრებას ქვეყანაში ბოლო დღეებში განვითარებულ პროცესებთან მიმართებაში, მოდით თავდაპირველად გიჩვენებთ, რა ხდება ახლა დედაქალაქის მთავარ გამზირზე, სადაც ყოველწუთიერად უფრო და უფრო მეტად იზრდება ადამიანთა რაოდენობა. დიდი ალბათობით რამდენიმე წუთში უკვე რუსთაველის გამზირი გადაიკეტება, ვინაიდან ეს სივრცე პარლამენტის წინა პერიმეტრი ახლა მომიტინგეებს აქვს სრულად დაკავებული და რუსთაველის და თავისუფლების მოედიდან უკვე მოდიან ადამიანები და ამ რაოდენობას ახლა მაყურებელი ადევნებს თვალს პირდაპირ ეთერში. შესაბამისად ერთი რამ არის ძალიან აშკარა: ყოველ მომდევნო არაპროპორციულ ძალას, რომელსაც იყენებს შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც ექვემდებარება ქართულ ოცნებას, აქვს ძალიან ხისტი და მკაფიო პასუხი საზოგადოებისგან, რომ პროტესტი არ შეწყდება, მუხტი არ მოიკლებს და იქამდე ვიდრე ხელისუფლება არ დათმობს, საკუთარ დანაშაულს არ აღიარებს, გაგრძელდება აქ პროტესტი და საპროტესტო ხმას ვერავინ ჩახშობს. სწორედ ეს არის აქ შეკრებილი ადამიანების მთავარი სათქმელი და სწორედ ამიტომ ჩვენ ყველაზე ხშირად რუსთაველის გამზირზე ვხედავთ საქართველოს და ევროკავშირის დროშებს, რადგან აქ შეკრებილებმა ძალიან კარგად იციან, რომ საქართველოს მომავალი არის ევროპულ ოჯახში და მხოლოდ ასე შეძლებს ჩვენი ქვეყანა განვითარებას. გურო იმნაძესთან ერთად ვიწყებთ ახლა საუბარს პირდაპირ ეთერში. ის უკვე არის
Rustavelis Gamzirze momitingebtan ertad gurob pirlo rikshi garda imam zime dgheebisa da ghameebisa romlebits nakhet chven qvelam ertad aris zalyan tsinikuris gantskhadebebi romlebits gvesmis ai magalitad Irakli Qobakhidze romelits dghes gamovida da tkva rom zalovanma strukturebma umaghlesi khareskhis humanuroba achvenes aktsiebis darbevis dros da shemdgom otsnebis liderebma daamates tsinikurad rom kanon proyektis kanonis gatsveba mokhteba sakanomdeblo organodan pirlo rikshi კითხავთ ხომ არ არის ეს სათხო არა და თუ შევაფათ თუ გავითვალისწინებთ განცხადებებს რომლებიც კეთდება ეს ხომ არ არის პროპაგანდაზე გათვლილი მორიგი შეფასება მოგესალმებით პირველ რიგში ზოგადად უნდა ითქვას რომ ის რაც ბოლო დღეებში საქართველოს პარლამენტთან ხდება ეს არის ძალიან ბუნებრივი და ძალიან ღირსეული და ჯანსაღი პროტესტი არასახელმწიფოებრივი არადემოკრატიული პროცესებისა რომელიც პარლამენტის შიგნით მიმდინარეობდა წინა დღეებში ხომ ეს კანონპროექტი რეალურად ეწინააღმდეგება ქვეყნის დემოკრატიული და პროევროპული განვითარების ინტერესებს და ლახავს ითოლი ჩვენგანის მშვიდობიანი ქვეყანაში ცხოვრების პერსპექტივებს რაც შეეხება დღევანდელ განცხადებებს ქართული ოცნებიდან პირველ რიგში უნდა ითქვას რომ სწორი არის ნამდვილად სწორი არის რომ ქართულმა ოცნებამ განაცხადა კანონპროექტის უკან გახმობის თაობაზე სწორედ ეს იყო ამ პროტესტის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იმიტომ რომ არ შეიძლება ასეთი მავნებლური ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო კანონპროექტი განიხილებოდეს და მასზე მიმდინარეობდეს სერიოზული მსჯელობა საკანონმდებლო ორგანოში თუმცა ნამდვილად ჩვენ უნდა ვიყოთ ფრთხილად და ეს არის პრინციპში შუალედური პოზიცია ქართული ოცნების იმიტომ რომ დღევანდელ განცხადებაში იქვე დაანონსებული იყო რომ ისინი აპირებენ კიდევ პრომეთ კომუნიკაციას საზოგადოებასთან იმის თაობაზე თუ რამდენად საჭირო არის ეს კანონპროექტი. ამიტომაც დიდი შანსი არის რომ ჩვენ მომდენო დღეებში კიდევ უფრო მეტად ვიხილავთ ეს პროპაგანდა, შავი პროპაგანდა როგორც სამოქალაქო ორგანიზაციების, მედიის წარმომადგენლების წინააღმდეგ და ვიხილავთ მცდელობა იმისა რომ დააჯეროთ ჩვენი მოქალაქეები რომ ეს კანონპროექტი ეს მავნებლური და ნამდვილად რუსული შინაარსის კანონპროექტი სჭირდება ამ ქვეყნის ინტერესებს. ამიტომაც დღეს მიუხედავად იმისა რომ ჩვენ აუცილებლად უნდა დავრჩეთ მშვიდობიანი პროტესტის ფარგლებში, აუცილებელი არის რომ ამ ქვეყნის მოქალაქეებმა გააგრძელონ ამ საკითხებზე პროტესტის გამოხატვა და ვიყოთ ყურადღებით ფხიზლად რომ სახელმწიფომ ხელისუფლებამ არ ისარგებლოს ჩვენი მოდუნებით ყურადღების და კიდევ ერთხელ არ შემოაბრუნოს ეს მავნებლური კანონპროექტი. ზუსტად ამიტომ ვიკითხე ხომ არ არის ეს სატყუ არა იმიტომ რომ როდესაც ჩვენ გვაქვს გაკვეთილი 20 ივნისის როდესაც გიორგი გახარიას ბოდიში მოვისმინეთ და შემდგომ ნახეთ მისი დაწინაურება როდესაც გაყალბებული მიტაცებული არჩევნების შემდგომ ნახეთ ქართული ოცნების ქცევა და არაერთი დარბევა ხომ არ ემზადება მორიგი სპეცოპერაციისთვის ხელისუფლება და ეს განცხადება ხომ არ ემსახურება დროის მოგებას მიმართ კი ნამდვილად ჩვენ სამწუხაროდ წარსულში არაერთხელ გვინახავს როდესაც ქართულმა ოცნებამ საჯაროდ გაკეთებული დანაპირები არ შეასრულა და ამის საპირისპირო გზით წავიდა. ამის კაფიო მაგალითია იგივე დაპირება პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე, ხომ? ამიტომაც ერთ-ერთი მოთხოვნა დღევანდელი აქციის ნამდვილად არის ის, რომ ფორმალურადაც პარლამენტმა რაც შეიძლება სწრაფად გააფორმოს მათი დღევანდელი განცხადება კანონპროექტის გახმობის თაობაზე. ამავდროულად აუცილებელი არის, რომ ზოგადად შეწყდეს ეს ანტიდასავლური პროპაგანდა და შეწყდეს შავი პიარი სამოქალაქო ორგანიზაციების და მედიის წარმომადგენლების წინააღმდეგ. სხვა შემთხვევაში ამ ქვეყნის ანაში კიდევ უფრო მეტი შანსები იქნება არადემოკრატიული პროცესების და კიდევ უფრო მეტი შანსები იქნება სამოქალაქო სტაბილურობის შერყევისა. და ამავდროულად უნდა გავიხსენოთ ირაკლი შოთაძის მაგალითი მზაზა სარალიძიშვილის კვლელობის შემდგომ ის თითქოს გადადგა, მაგრამ შემდგომ ისევ დააბრუნეს საკუთარ თანამდებობაზე და მე კითხვის დასაწყისში ასევე ვახსენე ის დარბევა, რომელიც ნახეთ ჩვენ ორი დღის განმავლობაში ძალოვანი რგოლი ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, ყველანაირ არაპროპორციულ ძალას იყენებდა იმისთვის, რომ მშვიდობიანი მომიტინგეები დაერბია. ეს რას აჩვენებს? ხელისუფლება, რომელიც არის საკუთარი ხალხის წინააღმდეგ და მას გადახაზული აქვს ყველა წითელი ხაზი, გადაკვეთილი უბრალოდ. ხო, ამ ფონზე ნამდვილად ცინიკური არის ხელისუფლების მხრიდან სამოქალაქო მშვიდობაზეან ადამიანების ჯანმრთელობის მოფრთხილებაზე საუბარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე წინა დღეებში არიან აბსოლუტურად უსაფუძვლოდ დაკავებულები. მათ წინააღმდეგ ზოგ შემთხვევაში იყო არაპროპორციული საპოლიციო ძალა გამოყენებული, პირდაპირ საპოლიციო ძალადობის ხვეყნი არიან არაერთი ჩვენი მოქალაქე, ამიტომაც ხო, ნამდვილად ეს ცინიკური არის და აუცილებელი არის, რომ სასტრაფო დროულად გათავისუფლდნენ ამ დღეებში დაკავებული ყველა ადამიანი.
რადგან ეს ადამიანები რეალურად იცავდნენ ამ ქვეყნის პროდასავლურ დემოკრატიული განვითარების კურს. ამიტომაც ხო ეს ამ მიმართულებით აუცილებელი არის ჩვენ დავინახოთ კონკრეტული ქმედითი ნაბიჯები ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. ძალიან დიდი მადლობა. გურო იმნაძეს უსმენდით ჩვენ პირდაპირ ეთერში ის რასაკვირველი არჩება. აქციაზე უერთდება პროტესტს, რომელიც არის დედაქალაქის მთავარ გამზირზე. 132 ადამიანი დააკავა გუშინდელი დარბევის შედეგად საგამოძიებო სამართალდამცავმა სტრუქტურებმა და ჩვენ ვნახეთ დარბევა არაერთხელ გუშინდელი ღამის განმავლობაში. ცრემსადენი გაზი, მხუთავი აირი, წყლის ჭავლი, რომელსაც მიზანმიმართულად ახალგაზრდებს უმიზნებდნენ და ჩვენ ვნახეთ არაპროპორციული ძალის გამოყენება. ეს არის ძალიან აშკარა პოლიტიკა, რუსული პოლიტიკა, რომლითაც ისტორიაში ნამდვილად შევა ქართული ოცნების მმართველობა. პაატა ბურჭულაძესთან დავიწყებთ ახლა საუბარს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონო პაატა, ყოველდღიურად თქვენ ხართ ამ აქციებზე. ამ ორმა დღემ და ქართული ოცნების დაპირისპირებამ, აი ღია ცეცხლის გახსნამ საკუთარი ხალხის წინაშე, თქვენ რა დაგანახათ? იმიტომ რომ უსასტიკესია ის მეთოდები, რომელიც ჩვენ ვნახეთ გუშინ და გუშინ წინ. ბრძოლის ველად იყო ქცეული, ხო, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია და ყველა სახლებში უვარდებოდნენ, ის არის კმარეს, რომ დედაქალაქის მთავარ გამზირზე აქცია დაარბიეს, სახლებშიც კი უვარდებოდნენ ხალხს. მე ამ ორმა დღემ დამანახა, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. აი ასეთ მავნებელ მთავრობასთანაც კი, ასეთ ყველაფერზე წამსულ მავნებელსაც კი. დღეს ძალიან კირწმუნებია, რომ მათთვის ჯანმრთელობა, სტუდენტების ჯანმრთელობა ყოფილა თურმე ყველაზე მთავარი და ამიტომ დგამენ ამ ნაბიჯს, მაგრამ ჩვენ ხომ ნახეთ, მე აქ ვიყავი, ჩემი თვალებით მაქ ნანახი, თუ როგორ უღირს მათ ყოველი ბავშვის ჯანმრთელობა. არაფრად არ აგდებენ. წაქცეულ ბავშვს ხუთი პოლიციელი ერთდროულად ურტყავდა, ეს კაძიაც არის აღვეშთილი. ამიტომაც ერთი წუთით მოძუნება არ შეიძლება. სანამ წერტილი არ დაესმევა ამას ყველაფერს, სანამ არ გამოიწვევენ ენსის კომიციიდან, სანამ არ დაამტკიცებენ, რომ ეს კანონი აღარ არის ძალაში, მანამდე ერთი წუთით მოძუნება არ შეიძლება. ესენი არიან მავნებლები, გადამგდებები, მათყოარები. 11 წელია უკვე ჩვენ გვატყილებენ, არაფერი კარგი არ გაუკეთებიათ განა იმისა, რომ ავნებენ მთელ საქართველოს. მე მიხარია, ეხა სასიხარო რამეს თქვა, ხო შეიძლება? სასიხარულო არის ის, რომ სტუდენტობა გამოიღვიძა და სტუდენტობამ თქვა, რომ საქართველო არის მათით, მართლაც რომ მათია. ახალგაზრდება, საქართველო არის თქვენი, თქვენი მომავალია. ამიტომ მე ბედნიერი ვარ, რომ თქვენ ასე უფრთხილდებით თქვენ მომავალს. ეს მავნებლები უნდა წავიდნენ ხელისუფლებიდან. ეს არის 78 მოღალატე, რომელიც ძის აი ამ სახლში, ჩემს უკან პარლამენტში. ისინი სასტრაფოდ უნდა მოშორდნენ იქაურებას. აი თქვენ ძალიან სწორად უყურებთ სკეპტიკურად კანონის გაწვევის საკითხს პარლამენტიდან და ეს ჩვენ გვიჩვენა გამოცდილებამ, რომ ქართული ოცნება ცნობილია ტრიუკებით და გადაგდებებით. ამიტომ როდესაც ხედავთ განცხადებას ერთის მხრივ, რომ კანონს გავიწვევთ უკან და არ მივიღებთ და პარალელურად იმავე განცხადებაში წერია, რომ თუმცა საჭიროა კამპანია, რომ საზოგადოება მეტად იყოს ინფორმირებული ამ კანონის სიკეთეების შესახებ. ხო, პარადოქსულია ეს მოცემულობა. ოცნება ამჯერზეც ხომ არ გადააგდებს ხალხს? რა თქმა უნდა, უნდა ვიყოთ ფხიზლად, თორე 100%-იანად უკვე ჩაფიქრებ, შეიძლება უკვე გეგმაც აქვს, როგორ უნდა გადააგდოს ყველა. მაგრამ ამიტომაც უნდა ვიყოთ ფხიზლად. მე არ ვიცი, რამდენად საჭიროა ყოველდღე 100,000-იან კაციანი მიტინგები, მაგრამ უნდა იყოს რაღაცა გამომშვებული გეგმა, რომ ყველა ვიყოთ ფხიზლად, როგორც კი შევამჩნევ, რომ ბიძინა ევენიშვილი კიდევ ერთხელ გვაპირებს რაღაცას, მოგვატყილებს და როგორც უფასოფული იყო და ასე ქარხანა და ესე ყველაფერი დანარჩენი, იმავე წუთში უნდა გამოვიდეთ ყველანი გარეთ. რა ვქნათ, გაგულახავენ, რაღაც გაზგვესვლიან, მე ძალიან გავიშგინთი ამ გაზით, ცრემსაზენი გაზით, თუ გინდა სასუნთქავე გაზით, მაგრამ ხო ხედავთ, რაღაც შედეგი გამოიღო. მეც ხო პატარ წვილი მიმიწვის, მე ვარ ბედნიერი, რომ მეც რაღაცა პატარა საქმე შევიტანე. სტუდენტებმა ხომ გუშინ საერთოდ თავის სისხლით და თავის ჯანმრთელობით გადაიტანეს ყველაფერი. რა ვქნათ, ასეთ თავრობას სხვანაირად ვერ გავაგდებ ჩვენ, მარტო ასეთ წესები. ძალიან დიდი მადლობა. პაატა ბურჭულაძეს უსმენდით ჩვენ პირდაპირ ეთერში. არ ვიცი, რამდენად გესმით ახლა ხმა, მაგრამ ავტომობილები ჯერ კიდევ გადაადგილდებიან რუსთაველის გამზირზე და ამხნევებენ აქციის მონაწილეებს. სიგნალები გვესმის ჩვენ და ასევე ტაში მომიტინგეების მისამართით და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ერთობა, რომელიც ნამდვილად არის ახლა პარლამენტთან და სხვათა შორის პაატა ბურჭულაძე საუბრობდა, რომ აუცილებელი ახლა გეგმა, სტრატეგია, რომელსაც გაყვება საზოგადოება, მაგრამ გეგმის გარეშე თვით დინებით მოდიან
აქ ადამიანები არ იციან რა იქნება რამდენიმე წუთში. ყველა არის აქ გულანთებული და ყველა მოდის იდეით, რომ დაიცვას სამშობლო და პრინციპში ამ ბოლო დღეებმა რაც გვიჩვენა, შესაძლოა არ არსებობდეს სტრატეგია, არ არსებობდეს კონკრეტული ნაბიჯები და გეგმა, თუმცა არსებობდეს მუხტი და პროტესტი გრძელდებოდეს. ახლა სწორედ ასეთი პროტესტის მომსწრეები ვართ. ირაკლი ტაბლიაშვილი არის უკვე ჩვენთან ერთად, ჩემი კოლეგა ჟურნალისტი, მოგესალმებით. ბატონო ირაკლი, იმ სისასტიკის გარდა რაც თითოეულ მოქალაქეზე ვნახეთ გუშინ, დაშავდნენ ჩვენი კოლეგები, მედიის წარმომადგენლებსაც არინდობდნენ და მოდიოდნენ ფიზიკურ ანგარიშსწორებაზე. გასაგებია, ყველა მიზანში ყავს ხელისუფლებას, ვინც მას უქმნის დისკომფორტს, თუმცა აი სტუდენტებთან, არასრულწლოვანებთან დაპირისპირება ხანშესულ ადამიანებთან, აი ეს რას აჩვენებს ამ რეჟიმისას, რისი მომსწრეებიც ჩვენ ვართ? ბევრ რამეს აჩვენებს, მათ შორის იმასაც აჩვენებს, რომ ერთგვარ ხას უსვამ ამ სიტყვას, ერთგვარ აგონიაშია საქართველოს ხელისუფლება და თავად მასაც არ გააჩნია არანაირი სტრატეგია, ხო არ გააჩნია, მაგრამ ტაქტიკური თვალსაზრისითაც მოიკოჭლებს ის, ანუ ვერ ხვდება რა უნდა გააკეთოს ექსტრემალურ, მისთვის ექსტრემალურ ვითარებაში. სუსტია ხელისუფლება რეალურად, ჩვენ ეს უნდა ვთქვათ და ამ ორმა დღემ, ანუ გუშინდელმა და გუშინწინდელმა დღემ, იმან რომ დღეს მათ უკვე შეცვალეს რიტორიკა, პოლიტიკა და ასე შემდეგ, აჩვენა რომ აი ამდენი ხალხი თუ გამოვა, ეს ხელისუფლება გადატყდება წელში. ამას ძალიან ჯანსაღი კონოტაციით ვამბობ, იმიტომ რომ გადატყდომა წელში ნიშნავს მათ დამარცხებას. ისტორიული თვალსაზრისით დამარცხებულები არიან, მაგრამ აი ტაქტიკურ დონეზე მათ წასვლას ხელისუფლებიდან წუხვარ რომ 78 დეპუტატი მათ ჯერაც ხავთ, ანუ სულ რაღაც 3-4-5 დეპუტატით მეტი ვიდრე საჭირო იყო გადაწყვეტილების მიღებისათვის. ხუთი კაციც რომ ყოველ გამოსულიყო ამიებაზად ბატონი სერგეენკოსთვის თუ ბატონი ჩაჩიბაიასთვის, ამ ტურბულენციაში არ შევიდოდ. თავარი ჩემი მოსაზრებით არის ის, რომ აი თქვენ შესავალში თქვით, რომ არანარი გეგმა არ არსებობს და მე გეტყვით, რომ არც უნდა არსებობდეს. იმიტომ რომ ახალგაზრდებს შეიძლება სულაც აღარ სჭირდებათ, გამოსულ ახალგაზრდებს, ეს პოლიტიკოსთა დაყენებული სახეები, გეგმა, რაღაც სტრატეგია, სულ მუდმივად ეჭვიეპარება ყველას ან ბევრს, რომ აი პოლიტიკოსი მაინც სათავისოდ მოამრგვალებს ამ პროცესს. დიახ, გულწრფელი, სპონტანური, ერთჯერადი კი არა, მრავალჯერადი პროტესტი განაპირობებს ნდობას ამ პროცესის მიმართ, ამ ენერგიის ერთობლიობასა და სინერგიას შესაბამისად, და ადამიანები გამოდიან, თურმე გამოდიან და თურმე ყოფლა ჩვენ ქართული საზოგადოება ცოცხლობთ, ვარცხობთ, ვიბრძვით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ზეგ რომ იყოს არჩევნები, მე გეტყვით რა ანგარიშით დამარცხდებოდა. მიუღარ პოლიცია ობიექტურად კანძირის მალე გადაკეთვა. ჩვენ ვარც აკვარიზე მეტრი. არჩევნები არის 2024-ში, ანუ წელიწადნახევარში და კიდე მეტში, და აქედან გამომდინარე მე ხლა ვერ განჭრეთ რა მოხდება 24 წლის ოქტომბერში, მაგრამ ეს ხელისუფლება იმდენად მოკლეჭკუა, იმდენად არასწორ კალკულაციებს აკეთებს, იმდენად არა ხედვა არ აქვს და იმდენად დარწმუნებულიც იყო თუ არის დღემდე საკუთარ თავში, რომ ის ყველა პროცესს მოაკვარახჩინებს, აი მდინარაძისეული ტვინით, ხო? ცოტა მეცინება, მაგრამ ნუ მივესალმოთ ბატონ მამუკას და მის გონებას თუ ტვინს ერთის ხრივ კობახიძე. ხო? ისე გონია, რომ ეს შეცდომებს დაუშვებს და დაუშვებს ამ ხნის განმავლობაშიც, იმიტომ რომ მე პირადად ამ რუსთაველის გამზეს ეხა მეუნებოდი ჩემს მეგობრებს, 98 წლიდან დგავარ და მე მინახავს გაჩერებული პროტესტების, მათ შორის აი 98 წლის ნოემბრიდან 99 წლის აპრილამდე 4-5 თვე, მაგრამ მე იხულა ხალხმა და 90 წლის ოქტომბერში დასრულდა კომუნისტური ხელისუფლება, დასრულდება ეს ხელისუფლებაც, იმიტომ რომ დიალექტიკა, ლოგიკა, ისტორიის აი ჩარხის ტრიალი ამას ესე ლაპარაკობს, ამის კი გვიბიძგებს, რომ ესე ვიფიქროთ. ოღონდ მან და კიდე ბევრი ოღონდ არის, ხო, ბევრი მაგრამ არის. ჩვენ ქართული საზოგადოება უნდა ვიყოთ ბრგედ, ჩვენ უნდა ვიყოთ მკიცეთ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენი არჩევანი არის სწორედ დასავლეთი, ვერატანა ერთმანეთის რაღაც წვილმანებში, განსხვავებულობა ბევრ საკითხში არ მოწონება პოლიტიკოსებისა, რატომ თქვა იმ პოლიტიკოსმა ეს ან რატომ გააკეთა იმ პოლიტიკოსმა სხვა რამე, მაგრამ ყველაფერთან ერთად უნდა ვიცოდეთ, რომ საქართველო უნდა იყოს ევროპული ოჯახის წევრი.
ეს არ არის ჩემი არჩევანი, ეს არის ჩემი წინაპრის არჩევანი, ჩემი არჩევანი და ჩემი მომავალი თაობის არჩევანი. ეს არის ის, რაც ამ ქვეყანას ამყოფებს თვით მყოფადად და დამოუკიდებლად. ამას ან გაიგებს და გაიგებს ქართული საზოგადოება, ხოლო ვინც ვერ გაიგებს, ის უკვე რახანია ჩემი აზრით, მაგრამ განსაკუთრებით გუშინდელი და გუშინწინდელი დღის შემდეგ არის ისტორიის სანაკვეზე. ასემს უქნიათ, კიდევ უფრო მეტად გაუთხრიათ საფლავის საკუთარი თავისთვის. დიდი მადლობა. ირაკლი ტაბლიაშვილს უსმენდით პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნება ახლა მორალურადაც და პოლიტიკურადაც არის დამარცხებული. ფაქტობრივად რუსთაველის გამზირი არის გადაკეტილი. ახლა პარალელურ რეჟიმში გიჩვენებთ კადრს, რომ შევაჯამოთ ერთგვარად რა მოცემულობა არის. აქ ოცნება ნამდვილად დამარცხებულია ახლა საკუთარი ხალხის და ქვეყნის წინაშე. ახლა მნიშვნელოვანია, როდის გაფორმდება ეს დამარცხება. უკვე იკეტება გზის სავალი ნაწილი, ავტომობილებისგან ათავისუფლებენ ამ ტერიტორიას და ცოტა ხნის წინ საგანგებოდ სახელდახელოდ მოწყობილი სცენიდან მიმართ ეს აქციის მონაწილეებმა სამართალდამცველებს, რომ დედაქალაქის მთავარი გზა გამზირის გადაკეტვა უზრუნველყონ, რომ ასე ხალხი განთავსდეს, რადგან უკვე ძალიან დიდია რაოდენობა აქ მყოფი ადამიანების. ჩვენ ხედ ჩვენ რამდენიმე წამის წინ დავინახეთ, რომ ირაკლი ნადირაძეს დაარტყა კონკრეტულმა ადამიანმა. ის არის სავარაუდოდ აგენტ პროვოკატორი. გაიწიეთ, თუ შეიძლება, აგენტ პროვოკატორი. ირაკლი ნადირაძეს თავში ჩაარტყეს მუშტი და ახლა ხედავთ ამ კადრებს პირდაპირ ეთერში. ხშირია ასეთ აქციებზე სუსის აგენტ პროვოკატორები, რომლებიც ფიზიკურად უსწორდებიან პოლიტიკოსებს და რომელთა მიზანიც არის პროცესების ესკალაცია. ახლა ხედავთ, რომ ეს მამაკაცი გაჰყავთ აქედან, ის იგინება აქციის მონაწილეების მისამართით და როგორც უკვე გითხარით, ფიზიკურად გაუსწორდა ირაკლი ნადირაძეს. დიდი ალბათობით ეს არის სწორედ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისგან და სახელმწიფოსგან გამოგზავნილი პირი, რომელიც დაკავებული ანგარიშწორებით აქციის მონაწილეების მიმართ. აი ხედავთ, ზუკა, თუ შეიძლება ქვემოთ რომ ჩავიდეთ, ირაკლი ნადირაძე აკეთებს კომენტარს, რომ ჩავწეროთ ჩვენც ის რამდენიმე წამში შემოგთავაზებთ ირაკლი ნადირაძის კომენტარს, რას ამბობს ის იმ თავდასხმის შემდგომ, რომელიც განხორციელდა მასზე. მე ახლა გადავინაცვლებ. ირაკლი, პირდაპირ ეთერში ვართ, რა მოხდა, რომ გვიწვია? მემზადებოდი ჩასართავად ერთ-ერთ ტელევიზიაში ოპოზიციონერ კოლეგებთან ერთად ვიდექი. მოვიდა პირდაპირ უთხრი სუსის ნასეთკა, რომელმაც არც აცი არც აცხელა, თავს დამესხა ფიზიკურად. ჭიდაობის დროს როცა დავარდით, აი რა მოუვარდა ადამიანს, აი რა უნდა დღეს რუს ოლიგარქს და რა უნდა სუსის ნასეთკებს. თუ მათ გონიათ, რომ აი აქ ყოფი ადამიანები, რომელიმე პოლიტიკური პარტიის გამოარიან მოსულები, ძალიან ცდებიან. დღეს ეს ხალხი იბრძვის თავიანთი ევროპული მომავლისთვის, იბრძვიან თავისი შვილების მომავლისთვის. აი ესეთი სუსის ნასეთკებით ვერ შეგვაშენებენ ვერავის. რაიმე გითხრათ, თუ პირდაპირ დაიწყო ანგარიშვილი. იქნება ეს ორი დღეა. სუსი ცდილობს პროვოკაციებს. ირაკლი, სახეზე დაზიანებები მოგაჩვენოთ ხომ? ანუ შეიძლება ის ისო ფიზიკურად. თავდასხმა იყო, არა აქვს ამას მნიშვნელობა. არა აქვს მნიშვნელობა. ფიზიკური ანგარიშსწორება. მოვიდა. შეხარ ირაკლი ნადირაძეო, ხოუტ კი იმეთქი რომ უთხარი და პირდაპირ დაგვესხა თავს. როგორც ჩანს, არ ვიცი, უნდათ ალბათ ამი არაგის გამოყენებაც ვერ მოასწრო, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ფიზიკური წინააღმდეგობა გაუწიეთ. მომე არ ვიცი, ხვებიც იყო დაინახა შეეცნე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიზახით ხალხო, ბიძინა ივანიშვილი, რუსი ოლიგარქი, თავის რუსეთუმე კრემლის დეპუტატებთან ერთად არის კუთხეში მიმწყდეული. არ შეგეშინდეთ, ეს ბრძოლა ყველამ ერთად უნდა მივიყვანოთ ბოლომდე. ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ევროპაში და ჩვენ აღარ უნდა ვიყოთ აი ამ რუსეთუმე ადამიანების დაქვემდებარებაში. ეს ქვეყანა, ამიტომ ბრძოლა იქნება ბოლომდე. მადლობა. ირაკლი ნადირაძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში. მას რამდენიმე წამის წინ დაესხნენ მას თავს. ჩვენ ვხედავთ, რომ ირაკლი ნადირაძეს აქვს ხელში ის ნივთი, რითაც თავდამსხმელი ცდილობდა მის დაზიანებას. ცოტა ხნის წინ მოვისმინეთ მისი განცხადებაც, რომ ეს იყო მიზანმიმართული ქცევა და ამ ყველაფრის უკან დგას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და ეს არის ის დაგეგმილი სპეცოპერაცია, რომელსაც ახლა
მოწყობს ხელისუფლება საბაბუაძე იყო მიმდებარე ტერიტორიაზე როდესაც ეს დაპირისპირება დაიწყო საბა ჩვენ ბევრჯერ გვინახავს აგენტ პროვოკატორები ნახეთ რომ კომუნიკაცია ფაქტობრივად არ იყო პირდაპირ ანგარიშწორების მოტივაციით მიეჭრა დიდი ალბათობით აგენტ პროვოკატორი ირაკლი ნადირაძეს აიღო ორი წუთის წინ ერთად საუბრობდით აქ და უცბად მოვიდა ადამიანი არსაიდან და ყველამ კარგად დაინახა რაც მოხდა არაფერი გასაკვირი ამათგან არ არის მიუხედავად იმისა რომ ხალხის და ახალგაზრდების ზეწოლით ამათმა დაიხიეს უკან უნდა კარგად ვიცოდეთ რომ უარესის მოლოდინი უნდა გქონდეს იმიტომ რომ ესენი ყველაფერს გააკეთებენ ძალაუფლების შესანარჩუნებლად და ჩვენი ევროპული მომავალი და ივანიშვილის ძალაუფლების შენარჩუნება ეს არის ორი საპირისპირო მოცემულობა და ყველანაირ საბოტაჟს ყველანაირ სიბინძურეს გააკეთებენ იმისთვის რომ საქართველო მოწყვიტონ ევროკავშირს ამიტომ უნდა ვიყოთ ძალიან ფხიზლად უნდა ყველა ნაირი პროვოკაციისთვის უნდა ვიყოთ მზად, მათ შორის პარლამენტში და პარლამენტს გარეთ მიმდინარე პროვოკაციებისთვის და ის რომ მათ ახლა მოუწიათ უკან დახევა ნიშნავს ერთადერთ რაღაცას რომ ივანიშვილი კიდე უფრო ვერაგი მეთოდებით კიდე უფრო გაასმაგებული ბრაზით ეცდება რომ საბოტაჟი გააკეთოს მთელი ამ პროცესის და იმ მონაპოვარის რომელიც არის ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანი სიფხიზლე ჩვენ აქ დღეს შევიკრიბეთ იმისთვის რომ პირველ რიგში სოლიდარობა გამოუცხადოთ იმ ადამიანებს რომლებიც არიან დაპატიმრებულები იმ ადამიანებს რომლებიც არიან დაზარალებულები და ნაცემები ამიტომაც ფხიზლად უნდა ვიყოთ ეს ბრძოლა უნდა გაგრძელდეს ჩვენ დავახევინეთ უკან მაგრამ უნდა ვიცოდეთ რომ ეს კიდე უფრო მეტად და ორმაგად და ასმაგად მეც საფრთხეს ქმნის მორიგი საბოტაჟის დიდი მადლობა საბაბუაძეს უსმენით პირდაპირ ეთერში ის იყო ირაკლი ნადირაძის გვერდით როდესაც დაიწყო თავდასხმა აგენტ პროვოკატორმა აქციაზე დღეს ჩვენ მოსვლის შემდგომ ნახეთ ადამიანები რომელთაც ჰქონდათ ყურსასმენი ისინი ამით გადაადგილდებოდნენ და მარტივად აღსაქმელი იყო რომ ისინი იყვნენ აგენტ პროვოკატორები თუმცა აქციებზე იმდენად ჩვეული მოვლენაა რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აგენტებს აგზავნის რომ ეს ყველასთვის კარგად ცნობილია მაგრამ როგორც ჩანს ეს საპროტესტო მუხტი იმდენად აწუხებს ხელისუფლებას რომ ახლა გაიცა დირექტივები რომ ყველას გაუსწორდნენ ფიზიკურად და ანგარიშწორებები დაიწყოს ცხადი არჩევით ამ ტერიტორიაზე რუსთაველის გამზირზე და მოვლენების განვითარების შესაბამისად ჩვენ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში და დიდი მადლობა გელოდებით ისევ პირდაპირ ეთერში როგორც ჩანს ბიძინა ივანიშვილი ახლა ისეთ მძიმე მდგომარეობაშია და ქართული ოცნება ისე გავს ახლა კუთხეში მიმწყდაულ ვირთხას რომ კადრულობს ყველაფერს რომ სადგისით გაუშვათ თავისი აგენტ პროვოკატორი ოპოზიციის წარმომადგენლის შეიძლება ითქვას დასაჭრელად იმიტომ რომ თავს დაესხა პირდაპირ ეთერში ხედავდით ჩვენ ამ კადრებს როგორ დაესხა თავს უცნობი ადამიანი ირაკლი ნადირაძეს და რომ არა იქ დიმიტრი ბიძინაშვილი და სხვა აქციის მონაწილეები არ ვიცით რა მოხდებოდა ადამიანი გაიყვანეს ტერიტორიიდან სად იყო ამ დროს სამართალდამცავები იმედია გავიგებთ ვინ არის ეს თავდამსხმელი მან პრაქტიკულად სისხლის სამართლის დანაშაული ის მცდელობა ჰქონდა ეს არის ახლა რაც ვნახეთ ჩვენ პირდაპირ ეთერში სადგისით იყო ადამიანი ხალხმრავალ აქციაზე და ცდილობდა დაერტყა ეს ცივი იარაღი ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერისთვის. ჩვენ ვაპირებთ, რა თქმა უნდა, შემოგთავაზოთ ამ აქციის მთავარი მასპინძლების კომენტარები, ესენი არიან ახალგაზრდები სტუდენტები, ახალი თაობა, ვისთვისაც გვინდა ჩვენ ეს ქვეყანა, ვისთვისაც გვინდა ჩვენ ევროპული მომავალი, მაგრამ უნდა ჩავხვდეთ აუცილებლად პირდაპირ ეთერში ნაციონალური მოძრაობის წევრი, ზოგადად ხელისუფლება დღეს მთელი დღის განმავლობაში ცდილობდა ჩამოეგდო რაღაც დაპირისპირების მუხტი ახალგაზრდებსა და პოლიტიკურ პარტიებს შორის, ეთქვა და დაემტკიცებინა საზოგადოებისთვის და სტუდენტებისთვის, რომ მათ გულწრფელ პროტესტს ვინმე პოლიტიკოსი იყენებს, ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ ცოტა ხნის წინ სანამ ეს ინციდენტი მოხდებოდა გაავრცელა სპეციალური განცხადება და თქვა ასეთი რამ დაწერა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არ უწევს ორგანიზებას და არ მიესალმება ეგრეთ წოდებული კონცერტის იდეას დღევანდელ საპროტესტო აქციაზე. კონცერტის გამართვის იდეა კონკრეტული პიროვნების თვითშემოქმედებაა და კავშირი არ აქვს პარტიულ გადაწყვეტილებასთან. ნებისმიერი ხელოვანის, ნებისმიერი პერფორმანსი ამ კონკრეტული პირის პირადი გადმოხატვა იქნება და არავითარი კავშირი არ ექნება ჩვენი პარტიის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ნებასთან.
Partia უერთდება დღევანდელ საპროტესტო მოძრაობას და მოითხოვს რუსული კანონის გაწვევის გაუქმების დაუყოვნებლივ გაფორმებას, როგორც სამართლებრივად, ისე პოლიტიკურად. ევროინტეგრაციისთვის მებრძოლი ყველა დაკავებული პირის გათავისუფლებას დაუყოვნებლივ. Ჩვენ მოვითხოვთ საქართველოს ევროპაში, ძალა ხალხშია, ძალა პროტესტშია, ძალა ჩვენშია, ძალა ერთობაშია. Ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ, წერენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ვებგვერდზე. გიორგი ბოტკოველი უნდა ჩავხვდეთ ახლა პირდაპირ ეთერში. გიორგი, საღამო მშვიდობისა, სადიმყოფებით ახლა თქვენ და თქვენი თვალით ნახეთ სასამართლო პროცესს ახართ, როგორც ხედავთ და თქვენი თვალით ნახეთ, რომ ცოტა ხნის წინ კინაღამ დაჭრეს ირაკლი ნადირაძე. Რას უკავშირებთ თქვენ ამას, რა მოვლენასთან გვაქვს აქ? Მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებელს. Მე პირველი საათიდან უყოფები სასამართლოს შენობაში და აი აქ კიდევ ერთხელ ჩანს რეალურად ივანიშვილის სახე და თითოეული ადამიანის სახე, თუ როგორ არიან გამწარებულები იმ პროცესით, რა პროცესებით ვითარდება და იმ გამარჯვებით, რომელი გამარჯვებაც მოიპოვეს იმ პატრიოტებმა, ვინც ამ დღეების განმავლობაში იდგნენ და დგანან საქართველოს მთავარ მოედანზე, თბილისის მთავარ მოედანზე. Რა თქმა უნდა, შევაფასებ ირაკლის შემთხვევასაც. Აი ამ შემთხვევამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, როგორი გამწარებულები არიან, როგორი გამწარებულები არიან და ყველაფერზე წამსვლელები არიან იმისთვის, რომ როგორმე თავისი გაიტანონ, მაგრამ სხვა გზა არ ქონდათ, სხვა გზა არ ქონდათ და რომ გითხრათ, რომ სხვა უფლება არ ქონდათ, რომ ამას ნამდვილად ვერ უთხრი, მაგრამ რა თქმა უნდა, ქართველ ხალხზე გამარჯვება არავის არ გასულია, ქართველ ხალხზე წინააღმდეგობა არავის არ გასულია და მე მინდა თქვენს ჟურნალისტებს, თითოეული ადამიანს, სტუდენტებს, ახალგაზრდებს, ვინც ამ დღეების განმავლობაში ესე აქტიურად იყავით ჩართულები ამ პროცესში, ფაქტიურად ბრძოლაში, ბრძოლაში საქართველოს გადარჩენისთვის, ბრძოლაში საქართველოს ევროპის, ევროპული წარმატებისთვის, მოგიდოცოთ ეს წარმატება ჯერ გამარჯვებას ნამდვილად ვერ დავარქვა. Რა თქმა უნდა, გამარჯვება იქნება მაშინ, როდესაც დასრულდება ეს პროცესი და რეალურად ჩვენ ნახავთ მართლა გამარჯვებას, რომელსაც უკვე გალომელიც უკვე გაფორმდება სამართლებრივად. ახლა ქართული ოცნება რომ რამე მისგან ტყუილი და ფარსი რომ ჩვეულებრივი შემთხვევაა ეს, ჩვენ ყველა ძალიან კარგად ვიცით და თუ რამე არის გამჭვირვალე მათი, სწორედ ფარსი და ტყუილია გამჭვირვალე და ჩვენ გვინახავს ეს 20 ივნის მაგალითად, როდესაც დადეს პირობა და ეს პირობა არ შეასრულეს. გვინახავს ძალიან ბევრი პირობა ივანიშვილის მხრიდან დადებული და შემდგომ უკვე გადაგდებული ქართველი ხალხი, მაგრამ რატომღაც არ მგონია რომ ახლა ეს გაბედონ, იმიტომ რომ მათი ციან რა მოყვება ამ ყველაფერს და ის რომ ახლა დღეს გამოდიან და განმარტებებს აკეთებენ, არ ვიცი, ვის აწყნარებენ, თავს იმშვიდებენ, ვინმე სამშვიდებენ, რა ვიცი, და გვეუბნებიან თუ როგორ უნდა გაიარონ ეს პროცედურები. Საქმე დროზე მიიღონ ის გადაწყვეტილება, რომელიც არის მისაღები და გაფორმდეს ეს ყველაფერი სამართლებრივად. Ამას ბევრი ლაი-ლაი არ ჭირდება, ამას ჭირდება პარლამენტის ხდომა, ამას ჭირდება გამოტანა ამ პროცესის და ამას ჭირდება ჩაგდება, როგორც თვითონ განაცხადეს და ეხლა ვინ წერილი გაგზავნა ვენეციის კომისიაში და ვინ წერილი არ გაგზავნა ვენეციის კომისიაში, იმ ახალგაზრდებს აეხლა, რომლებიც დღესაც იქ დგანან, ნამდვილად არ აინტერესებთ. მათ აინტერესებთ საქართველო რუსული ხელისუფლების გარეშე, საქართველო რუსული გავლენების გარეშე და საქართველო, სადაც იქნება ევროპული კანონები მიღებული და არა ისეთი კანონები, რომლებიც ამ ქვეყანაში დაასამარებს დემოკრატიას. გიორგი, რა რისკებს ხედავთ თქვენ ქართული ოცნების კიდევ ერთ დაპირებაში? მიგაჩნიათ თუ არა, რომ ეს ბიძინა ივანიშვილის ახალი ტრიკია და უნდა რომ გალიოს ეს გულწრფელი პროტესტი და მუხტი თბილისის მთავარ მოედანზე, რომ ახალგაზრდები დაიშალნონ, მოგვიანებით კი ისევ დაიწყოს მსჯელობა რუსულ კანონ პროექტზე, რუსულ კალკზე? სხვა შორის, მაშინ როცა ისინი პირობას იძლევიან, რომ კანონს გაიწვევენ, მათ შორის ვენეციის კომისიიდან, აქვე ამბობენ იმას, რომ მათ არ ქონდათ საკმარისი დრო საზოგადოებისთვის აეხსნათ ამ კანონის აუცილებლობა. Თეა, ახლა ჩვენ ხო ყველა კარგად ვიცნობთ უკვე რუს ივანიშვილს, კარგად ვიცნობთ უკვე რუსულ ოცნებას და რამდენად როგორ რისი შემსრულებლები არიან და როგორ ასრულებენ საკუთარ სიტყვას. ეს ხომ გვინახავს, ეს ხომ გამოგვიცდია. ხა მოულოდნელი იყო თქო, რომ გითხრათ, ის რაც დღეს გამოაცხადეს, ნამდვილად არ ყოფილა მოულოდნელი, თუმცა დასაჯერებელი და დამაჯერებელი ნამდვილად არ არის. დამაჯერებელი იქნება მაშინ, როდესაც კონკრეტული გადაწყვეტილებები იქნება მიღებული. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გააკეთეს იმ მუხტის ჩ
ამ ჩაცხრობისთვის თითქოს რაც ხდებოდა ამ დღეების განმავლობაში, მაგრამ აი დღეს მისული ადამიანები იქ ზუსტად იმას ადასტურებენ საკუთარი მისვლით, რომ მათ არ სჯერათ ივანიშვილის, მათ არ სჯერათ რუსი ოლიგარქის, მათ არ სჯერათ იმ 78 მოღალატე დეპუტატის, რომელმაც აი ესე თვალებდახუჭულმა ხმა მისცა იმ კანონს, რომელიც საქართველოში დემოკრატიის დასამარებას უწყობდა ხელს, საქართველოში განათლების განვითარებას უწყობდა უშ განვითარების დასამარებას უწყობდა ხელს და ყველა იმ პროცესის ხელისშესლას გულისხმობდა, რომელიც რაღაცა წარმატებული შეიძლება ყოფილიყო ჩვენი ქვეყნისთვის და ევროპული შეიძლება ყოფილიყო ჩვენი ქვეყნისთვის. და ამიტომ კიდევ ვიმეორებ, დამაჯერებელი იქნება მაშინ, როდესაც კონკრეტული სამართლებრივი გადაწყვეტილებები მიიღება, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ აღარ იარსებებს ეს კანონი. ერთის მხრივ საუბრობენ იმაზე, რომ თითქოს გამოწვევას აპირებენ და ამით მოიწვევენ პარლამენტის ხდომას, სადაც მეორე მოსმენით გამოიტანენ და იქ ჩააგდებენ, მაგრამ მეორე მხრივ ხედავთ, რომ თურმე რეგიონებში სიარულს აპირებენ და იქ ხალხს უნდა აჩვენონ და ხალხი უნდა დაარწმუნონ იმაში, თუ როგორ საჭიროა ეს კანონი. ვიღასთვის არის საჭირო მაშინ ეს სიარული, თუ რაღაცა განზრახვა არ აქვს. ამიტომ რა თქმა უნდა, პროტესტი უნდა გაგრძელდეს. პროტესტი უნდა გაგრძელდეს, უნდა გაგრძელდეს კონტროლი ამ მავნებელი ხელისუფლების, ამ რუსული ხელისუფლების, რომლისგანაც ყველაფერი არის მოსალოდნელი. დიდი მადლობა გიორგი ბოტკოველს, რთავდით სასამართლოდან პირდაპირ ეთერში. ისე მაინც მაინტერესებს, ვის პროცესზე ხართ ბატონ გიორგი, ვინ არის დაკავებული, ვისაც გულშემატკივრობთ სასამართლოში? აი ხა დღეს კიდე რეალურად ჩანს, პირველი საათიდან ვართ აქ სასამართლოში. ძალიან ბევრი გუშინ წინ დაკავებული ადამიანია მოყალიბე. ჯერ არც ერთი პროცესი არ დასრულებულა. აგერ აქეთ უკან დარბაზში იმართებოდა ზურაბ ჯაფარიძეს პროცესი და მასთან ერთად კიდე ერთი დაკავებულის. ფაქტიურად მთელი დღის განმავლობაში მიდიოდა და თურმე ეხლა გადაწყვიტეს, რომ უნდა გადაედოთ იმისთვის, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა იყო გაუარესებული მათი. მანამდე ციტორდნენ, რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა იყო გაუარესებული. იქით დარბაზში მიმდინარეობდა ერთი პროცესი ფაქტიურად მთელი დღის განმავლობაში. დღეს ახლა მეორე პროცესი მიმდინარეობს, ისე რომ პირველი პროცესის გადაწყვეტილება არ არის გამოტანილი. ანუ პროცესი, ჩვენ ხო ვიცით რა შეიძლება არის, ჩვენ ხო ვიცით რა თქვენ აქ სამართლებრივი გადაწყვეტილება არ მიიღება, იწელება მაქსიმალურად, არ ვიცი რას ელოდებიან, ვის ზარს ელოდებიან, ვის გადაწყვეტილებას ელოდებიან. ფაქტი არის ერთი რამე, რომ მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობს პროცესი, რამოდენიმე ათეული ადამიანის პროცესი უნდა გაიმართოს და ჯერ მხოლოდ სამი პროცესია გამართული, იქაც გადაწყვეტილებები არ არის მიღებული. პირიქით ხელისუფლებამ ახლა ვერავინ ვერ იტყვის და ახლა კობახიძე ვერ გამოვა და ვერ იტყვის იმას, რომ მათი გადაწყვეტილება არ არის ეს. იმასთან ერთად, რომ დაიხიეს უკან რა თქმა უნდა და წარმატება მოიპოვა ამ ქვეყნის პატრიოტმა ადამიანებმა, რა თქმა უნდა ამასთან ერთად სასწრაფოდ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება და ყველა ის ადამიანი, ვინც არის დაკავებული, უნდა განთავისუფლდეს სასამართლოდან. დიდი მადლობა გიორგი ბოტკოველს, როგორც ის ამბობს, სასამართლოს დარბაზებში ხელისუფლების მიერ მართული მოსამართლეები წელავენ დაკავებულების სასამართლო პროცესებს. მხოლოდ გუშინას 33-ზე მეტი ადამიანია დაკავებული, გუშინ წინ კი 66. ჩვენ პარალელურად კადრში ვხედავთ სტუდენტებს, რომლებიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეზოდან მიემართებიან და უერთდებიან საპროტესტო აქციას. რუსთაველზე უკვე გზა გადაკეტილია, იწყება აქცია რუსული კანონი გაიწვიეს, რუსული რეჟიმი რჩება. მაშ ასე ახლა აკია ბარბაკაძე უნდა შემოვიყვანოთ პირდაპირ ეთერში. ბატონო აკია, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. თქვენ ისევ აქციაზე ხართ. რა იმედი, რა მოლოდინი გაქვთ და რა მუხტია რუსთაველის პროსპექტზე ახლა? მუხტი არის, გადაკეტილია რუსთაველის მოედანი, ხალხი მოდის, მოგეხსენებათ ორდღიანი დაქანცული, მომქანცველი აი ამ ბრძოლების შედეგად, სხვას მე ვერაფერს ვერ დავარქმევ, როგორც ეს ახალგაზრდები იცავენ ჩვენ ევროპულ მომავალს და დემოკრატიას საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ დემოკრატიის დასამარება მიდის და ფაშიზმის დამყარების ცდელობაა დღეს საქართველოში. ბატონო, აპატიეთ უნდა ჩააგეთ, რა თქმა უნდა, ყურებელსაც ვუთხრა, რომ აქ სტუდენტებს შორის არის თბილისის და საქართველოს უამრავი სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი სტუდენტები, ასევე სამხედრო აკადემიის სტუდენტები, არიან საქართველოს უნივერსიტეტის ლოგოს ხედავ მე აქ. მოკლედ თბილისის ბევრი უმაღლესი სასწავლებლის წარმომადგენელი მოვიდა დღეს რუსთაველის გამზირზე, რაც გვარწმუნებს, რომ ამ ახალგაზრდებს არ აინტერესებს არც ქართული ოცნების პროპაგანდა,
მაგანდაც მათი ტყუილები მორიგი ტრიუკი აღარ გაუარუს ოლიგარქს, მაგრამ ისინი მაინც ცდილობენ, რომ ამ აქციის მონაწილეები, განსაკუთრებით უფროსი თაობა, გასვარონ ლაფში, მათ შორის ერთ-ერთი ხართ თქვენს, თქვენს წინააღმდეგ რაღაც თითქოს სისხლის სამართლებრივი მოძრაობები დაიწყო, თუმცა ჯერჯერობით ამის განვითარება არ ყოფილა. ჩვენ მოვისმინეთ გუშინ ირაკლი კობახიძის რუსული ექსკლუზივი სამწუხაროდ რუსთავი ორის ეთერში და მოგვიანებით ის ამბობდა, რომ აი თქვენ გედიქოფხაძეს კიდე იქ ვიღაც სხვა ადამიანებს ხსურდათ სახელმწიფო გადატრიალება, რა პასუხი გექნებათ აი ამ ბრალდებაზე? Araperi, ჩემს მიმართ დიდი ხანია უკვე აგორებულია შავი პიარი და განსაკუთრებით 24-ის გამოსვლის მერე ეს გეომეტრიული პროგრესიით მიდის ათასნაირი ბრალდებები. მაგრამ ძირითადად ეს იყო ხოლმე პოსტივიზე და ესე იგი ალტინფოზე და ესეთი ტიპის ტელევიზიებში იყო ხოლმე ესეთი განცხადებები. მაგრამ გუშინ აი თქვენთან განცხადების მერე მას შემდეგ რაც მე ვთქვი, რომ ქართული ფაშიზმის დამყარების ცდელობა ქვეყანაში, უკვე პირდაპირ ჩაერთვნენ უკვე რუსთავი ორი და ის რა ქვია თავად კობახიძე. Ну გასაგებია კონტექსტიდან ამოგლეჯილი რაღაცა საუბრებით და ცდილობენ ესე იგი დაამძიმონ და ცდილობენ პოლიტიკურ პარტიებზე და ორგანიზატორებზე ჩირკის მოწხებით ამ მოძრაობას, ამ სტუდენტების აი ამ მოძრაობას და აი ამ ბრძოლას რაღაცა ჩრდილი მიაყენონ და ცდილობენ რომ იყოს რაღაც წარსულიდან დავამთავრებ, ძალიან გთხოვ დამამთავრებინე, ესე იგი წარსულიდან გადმოიტანოს. ეხლა ერთი კითხვა მაქვს რა. რაც შეიძლება, რაც შეეხება ამაზე არ მინდოდა სხვათა შორის მე ახლა ეთერის და ბევრად უფრო მნიშვნელოვანი განცხადების გაკეთება მინდოდა, გამოსავალს რა შევხედავ, აი ეს მინდოდა აი ამ კრიზისული სიტუაციიდან. მაგრამ კარგით, რა კიღა შევეხეთ ამ მას, მაშინ ძალიან მოკლედ დავასრულებ ამას რა. რა შეეხება ჩემ მეზარბაზნეობას, აი ამ ფაშიზმის გებელს კობახიძეს ურჩევ საკუთარ მამას კითხოს, როგორი მეზარბაზნე ვიყავი, ჩემ გვერდით იდგა და იმ ზარბაზნის კორექტირებას აკეთებდა რა. ეხლა რა შეეხება ირაკლი კობახიძეს, ისე იგი არ ვიცი რამდენად ისმის თქვენთან. ეხლა თავი რა არის იცი? Ну ეხლა ჩემი პიროვნების შავი პიარით დამძიმებას პრობლემა პირველი არ არის და ამას გაუძლებ. ჯერ არ ყოფილა ხელისუფლება, რომელიც რაიმეს არ მაბრალებდა და რაიმე საქმეს არ მიკერავდა. არც ეგ არის შეჩვეულება. მაგრამ ეხლა მთავარი არის როგორ წაიმართება ეს პროცესი, ეს ბუნებრივი პროცესი, რომელიც წამოიწყეს ჩვენმა შვილებმა და ჩვენმა შვილიშვილებმა, ჩვენმა მომავალმა თაობა. ეს ერთადერთი თაობა იყო, რომელიც ჩართული არ ყავდა რუსეთს ამ სამკვდრო საციოცხლო ომში და გუშინ წინიდან უკვე ფაქტობრივად გააღვიძეს ახალგაზრდობა და ეს შეიძლება ითქვას არის ყველაზე დადებითი მოვლენა საქართველოს უახლეს ისტორიაში. აი ამ ბოლო 11 წლის განმავლობაში ყველაზე კარგი მოვლენა არის, როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ ამ ქვეყანას პატრონი გაუჩნდა ამ ჩვენი ახალგაზრდების სახით, რომელებიც იბრძვიან ესე მეტგრად და შეუპოვრად, რომ ესე იგი საქართველოში არ დამყარდეს ფაშიზმი და უარი არ თქვა დემოკრატიაზე. ეხლა მე რაში ვხედავ გამოსავალს? მე საზოგადოებას ვთავაზობ, შემოვიდეს სერიოზული დისკუსია და გადაწყვეტილება მივიღოთ იმაში გაითიშა. არა, მესმის თქვენი ხმა. გადაწყვეტილება მივიღოთ თუ როგორ უნდა წავიდეს ეხლა ეს სიტუაცია, როგორ უნდა განვითარდეს. თავი არის რომ ჩვენ ახლა დავაყენოთ მოთხოვნა, არ გავჩერდეთ, იყოს პერმანენტული აქციები, დადგეს მოთხოვნა ხელისუფლების გადადგომის და მოვითხოვოთ ვადამდელი არჩევნები. და რაც მთავარია, ვადამდელი არჩევნები უნდა ჩატარდეს გაეროს და ევროკავშირის ეგიდით. აი ეს არის მთავარი, საითკენაც უნდა წავიდეთ და პოლიტიკურმა ისტებლიშმენტმა და საზოგადოებამ უნდა შევძლოთ აი ამ მიზნის მიღწევა. ეს არის საშუალება იმისათვის, რომ ქვეყანაში დიდი ექსესების და დიდი დანაკარგების გარეშე მოვახდინოთ მშვიდობიანად, კონსტიტუციურად ამ რუსული ხელისუფლების დაშვება ხელისუფლებიდან. აი ამ ჯალათების, რომლებიც ესე იგი ბოროტად იყენებენ გადამეტებულ ძალას და ებრძვიან ახალგაზრდებს, რომლებიც ესკალაციას აწარმოებენ, რომლებიც იწვევენ ამ ახალგაზრდებს. ნახეთ დღესაც. ალო. დაითიშა? არა,
მოკლეს დაასრულებთ, თუ შეიძლება სტუდენტები უნდა შემოვიყვანოთ პირდაპირ ეთერში. Გაიცისა ბატონაკიასთან როგორც ჩანს კონტაქტი გაწყდა, მაგრამ ჩვენ ვაგრძელებთ რუსთაველის გამზირიდან მაუწყებლობას. დავით ერაძე სტუდენტებთან ერთად შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში, სწორედ ისინი არიან დღევანდელი აქციის მთავარი მასპინძლები. რატო რა ხდება შენს ირგვლივ, საიდან უერთდებით საერთო ანტისაოკუპაციო დემონსტრაცია შენ და სტუდენტები? აი, საოცარი დრაივი მოდის, საოცარი ენერგია მოდის და საოცარი გულწრფელობა მოდის. აქედან მე მსგავსი სიტუაცია 80-იანი წლების ბოლოდან მახსოვს, როდესაც ფაქტობრივად ანალოგიური მოთხოვნა ჰქონდა ჩვენც, მაშინ თეა გაუმარჯოს თავისუფალ საქართველოს, გაუმარჯოს დამოუკიდებლობას, თავისუფლება არის ჩვენი ხნა. ეს არის აი 80 წლის შემდეგაც იგივეს ითხოვს. საოცარი დრაივი მოდის ნამდვილად და მე აუცილებლად გაგასაუბრებ მათთან, თუმცა აქვე გივიტყვი იმ რომ გამაძლიერებლებში ისმის ზურა ჟვანიას, ძალიან ცნობილი გამოსვლა. მე ვარ ქართველი მაშასა და მე ვარ ევროპელი. ყოველწუთას აი ეს ისმის გამაძლიერებლებში ახლა კი სტუდენტების დროა, რომლებიც არიან აი ამ აქციის ერთ-ერთი მთავარი გმირები. ნამდვილად მოგესალმებით, ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ხმა დღეს. აი რატო ხართ ქუჩაში? დღეს ჩვენ ვართ ქუჩაში, იმიტომ რომ გვაწუხებს ეს კანონი, იმიტომ რომ ჩვენ ვირჩევთ ევროპას, რაც არის ჩვენი არჩევანი. ჩვენ ვართ მომავალი თაობა, რომელმაც აქ უნდა იცხოვროს და ჩვენ არ გვინდა ვიცხოვროთ რუსულ გუბერნიაში. მადლობა. ჩვენ არ გვინდა ვიყოთ რუსულ გუბერნიაში. თქვენ რატო ხართ? იგივე მიზეზით, ან უსრო რუსულ საქართველოში გავიხვიძო, ხო? ან ჩემი შვილები იყვნენ რუსულ საქართველოში. დედა ჩემს იმისათვის არ გაუჩენია, რომ რუსულ გუბერნიას შევეწირო. ზანთია აუცილებლად უნდა გითხრა, რომ სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები განსაკუთრებულად მომზადებულები არიან, მათ თან აქვთ ფიზიოლოგიური ხსნარი, მოგეხსენება ტურისტვისაც გამოიყენება ის და მე უკვე მათ გავესაუბრები. ძალიან სასიამოვნოა, როდესაც სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები დღესაც მომზადებულები. კი, კი, რა თქმა უნდა, დღესაც მომზადებული ვარ ჩანთაში, მითხოს ფიზიოლოგიური ხსნარი, ესე რქვია, ბინტები, იქნება ეს ბამბა, ბეტადინი, თუ რაიმე სხვა, იმიტომ რომ გუში დაზარა და ადამიანები და ჩვენ გვიწევდა მათთვის პირველადი სამედიცინო დახმარების ჩატარება და დღესაც მზადვართ, რომ რაიმე ესეთ ინციდენტი თუ მოხდა, აუცილებლად დავეხმარებით მოსახლეობას. ძალიან კარგი, დიდი მადლობა თქვენ ამისთვის, დიდი მადლობა. აი ხედავთ, როგორ თვით ორგანიზაციაში არის სტუდენტები, ამ ძალის შეჩერება და ამ ძალის დამარცხება მე მგონი შეუძლებელია. თქვენ ხედავთ ჯიპა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, სამედიცინო უნივერსიტეტი, ტექნიკური უნივერსიტეტი, მოკლედ ახალგაზრდობა ფეხზე, ახალგაზრდობა ამბობს არა რუსულ კანონს, ახალგაზრდობა ამბობს საქართველოს არასოდეს გახდება რუსეთის გუბერნია. მაგარია დათო, რომ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტების სამედიცინო პრაქტიკა იწყება საქართველოს თავისუფლების მკურნალობით, შეიძლება ასე თქვა. სამწუხაროდ ესეთი იძულებული პრაქტიკა აქვთ კი ჩვენ სტუდენტებს. მადლობა, მადლობა დავით ერაძეს. კიდევ ერთხელ მინდა დავასუსტო, დათო, საიდან უერთდებით, საიდან მოდიხართ და სათხართ ახლა? სტუდენტები შეიკრიბნენ თია რუსთაველის მეტროსთან, აქ შემოუერთდა რუსთაველის მეტროსთან ილიას უნივერსიტეტი სველობით, დანარჩენებით თავად შეიკრიბნენ რუსთაველის მეტროსთან და რუსთაველის მეტროდან აი ასე საკმაოდ რავლად არია სტუდენტები დაიძნენ უკვე მთავარი აქციისკენ რუსთაველის გამზირის გავლით. დიდი მადლობა დავით რაც სტუდენტებთან ერთად უერთდება საპროტესტო ანტისაოკუპაციო დემონსტრაციას პარლამენტთან. ახლა რეკლამა ჩვენს ეთერში, რეკლამის შემდეგ ისევ რუსთაველის პროსპექტით დავბრუნდებით.